მოგესალმებით ყველას, მე ვარ რატა, დღეს მე გადავიღებ Brawl Stars, თუ მოგზაურობთ ეს თუ უჭირთ დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოწერეთ, შემახეთ და გააქტიურეთ ზარისღრი, რაღაც ჩემი ვიდეოები არ გამოავადოთ. როგორც ხედავთ მეგობრებო, კოლტი მყავს 980 თასზე, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს მე ამ ვიდეოში მას ავიყვან 1000 თასზე და ბევრი ლაპარაკის ნაცვლად მირჩევნია გადავნათოთ ჩვენს პირველ მატჩზე და სანამ პირველ მატჩზე გადავნაცვლებით მეგობრებო, სამწუხაროდ თიმი არ მყავს და სოლო შოუდაუნზე ვერც ავიყვან და ამას გაჩვენებთ თუ რატო და როცა პირველ მატჩზე გადავალ მაშინ გეტყვით. რენდომებთან ერთად უნდა ავიყვანოთ, სულ რაღაც 20 თასი მაკლია, პრობლემა არ მაქვს, ლიჟბი თასები არ დავიკლო, ანუ მესამეზეც რომ გავიდე, ამაზეც უკმაყოფილო არ ვიქნები. მეორეზეც რომ გავიდე, ძალიან დიდ მადლობას ვეტყვი და პირველზე თუ გავედით ხომ, საერთოდ ვაღიარებ ჩემს მოწინააღმდეგე კი არა, ჩემს თიმში ვინც იქნება. და მოდი, ბევრი ლაპარაკის თავს დავანებებ და გადავინაცვლოთ ჩვენს პირველ მატჩზე. ესე დაიწყო ჩვენი პირველი მატჩი. ჩემს თიმში არიან ბაირონი და Dark Lord Spike-ი, ანუ ეს სკინი სხვათა შორის მინდა რა, რომ მქონდეს Dark Lord Spike-ზე, აი ეს ულამაზესი სკინი. ნუ ასე თუ ისე, არც თუ ისე ცუდი თიმი ვართ, მინდა გითხრათ. Spike-ი ახლოში სახეს აახევს, ანუ რავი, ვისაც უნდა ალბათ სახეს აახევს. Healing Brawler-იც ყავს სამი-სამზე, რომელიც გამოდგება. აქ მოდი გავამტვრევ ამ კედლებს და მარტივად რომ ავიღოთ ეს power ქვებები. Healing Brawler-ი ყავს, რაც იმას ნიშნავს, რომ damage-ს ასე თუ ისე ავიჰილავ და სამწუხაროდ აქ ჩემიანი გაანადგურეს და ძალიან ცუდ მომენტებში ვარ და სამწუხაროდ ბაირონი გადარჩა მხოლოდ და მხოლოდ და იმედი მაქვს ჩემიანი სპაიკი მალე გაჩნდება. წესა და რიგით რამოდენიმე წამში, ორში ან ერთში კი ბატონო. დასპაუნდა Dark Lord Spike-ი, დამელოდებიან, იმედი მაქვს და ამ power ქვებს ჩემთან ერთად აიღებენ. მადლობას გადავუხდი, რატომაც არა. პრობლემა რა მაქვს, მეორე ადგილზე გავიდეთ რა და სამწუხაროდ აი ამ ტიკმა ძალიან გაბურღა ტვინი, აქ კედლებს ჩემ ჭკუაში ჩაუნგრევ, მაგრამ არც თუ ისე კარგად ჩაუნგრე. ანუ მე მგონი სამი თიმი ვართ, კარგად ვხედავ და თუ იმ თიმს განადგურებენ, ძალიან დიდ მადლობას ვეტყვი, აქ გავანადგუროთ. კი ბატონო, გავანადგურე. მოწინა ესე რა ქვია, რომელი ბრაულერი გავანადგურე სამწუხაროდ აღარ მახსოვს, მე მგონი ლოლა გავანადგურე. აქ ტიკი მოკლედ რეებს ჩადის, 15 power cube აქვს და ვერავინ მეორე ადგილზე გავდივართ, ეს არის ძალიან კარგი, ახლა შემომჩნია, ანუ ტიპს 16 power cube აქვს და სახეს გვახევს რა, ანუ არ და ჩვენ უნდა ავახევოთ სახე აქ ძალიან კარგად ჩავანგრიე კედლები, არც თუ ისე კარგად, სამწუხაროდ 3-2-ზე დავრჩი და დავნებდები, აქ უბრალოდ აზრი აღარ აქვს. ამასთან ფაიტს ვის ადისლაიქებ, აი ეგ დაუჯერეთ, რომელი ბრაულერი იყო აღარ მახსოვს, რომელმაც გეილის ლაიქის პინი დაწერა, ესე ვიტყვი. როგორც ხედავთ მეგობრებო, სულ რაღაც 8000 მაკლია 1000 თასამდე, ამიტომაც გადავინაცვლოთ ჩვენს მეორე მატჩზე. ესე დაიწყო მეგობრებო მეორე მატჩი, იმედი მაქვს ბოლო მატჩი იქნება. ჩემს თიმში არის ელ პრიმო და ასევე მორტისი. სიმართლე რო გითხრათ, არც თუ ისე კარგი თიმი ვართ ეხლა ვაღიარებ, რომ კარგი თიმი არ ვართ. იმიტომ რომ ორივეში, ანუ ორივე ახლოს რენჯერი ბრაულერი ასე ვიტყვი რა, ანუ ორივე ახლოში თუ არ მივიდნენ, ჩათვალი აზრი არ აქვთ რა. ვერც ერთ ბრაულერს ვერ განადგურებენ. აქ დიდი ალბათობით ეს არის კლოუნი, კი ბატონო, და მთავარი ლიონი აქ კემპერობს, აქ გარაშავს ძალიან კარგად. ჩემიანი ელ პრიმო და გაანადგურებს, რა ქვია იმას? ლიონს. 6 power cube გვაქვს, ძალიან კარგი არის. ანუ რას ვამბობდი, რომ არც თუ ისე კარგი თიმი ვართ, იმიტომ რომ ახლოში თუ არც ერთი არ მივიდა, ვერაფერს ვერ იზავს, მაგრამ ვაღიარებ, რომ ჩემზე კარგად თამაშობენ. რა თქმა უნდა, გერ რამის სახე ამახიეს ამ თიმმა, რომელსაც ორად ორი power cube-ები აქვს, ჩემიანებმა გადაუარეს თიმებს აქეთ და იმედი მაქვს დავეხმარები და არც თუ ისე მეც თუ კარგად ვითამაშებ, ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, იმედი მაქვს ერთს მაინც გავარტყავ, მაგრამ ვერც ერთი ვერ გავარტყი. გარაში, რატო გეშინია? 11 power cube გაქვს. 12 გაქვს უკვე, ძალიან კარგია. და მომილოცეთ რანკ 30 კოლტი, ძველი რანკ 30 კოლტი არის, 1000 თასი იგივე რანკ 30 არის, აქ გავუნგრიოთ კედლები და მივიდეთ რაც შეიძლება ახლოს ლიონთან, დიდი ალბათობით ჩემსკენ წამოვა, ასეც ვიცოდი რომ გაქრებოდა და აი იქ იქნება ზუსტად. ამათ თუ რამის იმედი აქვთ? ქონიათ რაღაც ის იმედი, აგერ რამის მომკლეს. კაი, გავარტყათ ერთი, არა, ვერც ერთი ვერ გავარტყი. ნაის, მაგრა ვთამაშობ. ანუ გეტყვით რომ მე არ ამიყვანია რა, ანუ აი ვინც აიყვანეს, ამათმა აიყვანეს რა. აი ამ ორმა ბრავლერმა, ამ ორმა თიმეითმა, ჩემი თიმეითმა ამაქაჩინეს და. ესე მარტივად და არც თუ ესე მარტივად მინდა გითხრათ, წინა ვიდეოში ვახსენე, რომ 923 თასის მერე ვეღარ ამყავდა მეთქი და როგორც გითხარით, დღეს არის ოთხშაბათი, 23 იანვრის, როგორც მახსოვს. დავდე ვიდეო, თუ ვდებ მეგობრებო ვიდეოს, თუ როგორ ავიყვანე, როგორ ავედი 35000 თასზე. სამწუხაროდ play again-ზე ვერ წავედი. თუ როგორ ავედი 35000 თასზე, ეგ ვიდეო, მაგ ვიდეოს, როცა ეხლა ეს ვიდეოს, ამ ვიდეოს ვიწერ, ეგ ვიდეო იდება YouTube ჩემ YouTube არხზე. აქ მოდი ესენი გავხსნათ, რატომაც არა. სამწუხაროდ ვერაფერს ვერ დავაგდებ და მაგ ვიდეოში ვთქვი, რომ 923 თასის მერე კოლტზე თასები არ მომიმატებია მეთქი. პირიქით ჩამოვიკელე, გეტყვით მოდი რა ამ ამბავს მოვყვები. მაინც პატარა ვიდეო გამოვა, ერთი 10 წუთამდე ვილაპარაკებ, ანუ დავიწყე კოლტის გაკაჩვა, მინდოდა რომ 1000 თასზე ამეყვანა, დავიწყე, ავედი 923 თასამდე და მიხაროდა, ანუ ისე მარტივად ავედი 923 თასზე, რომ მეთქი, ანუ 1000 თასზე ავიყვან წამებში, წუთებში მეთქი რა. დავიწყე, გავსტარტე შემდეგი მეჩი და თასები დავიკელი, ჩამოვედი 875-ზე თუ 77-ზე ზუსტად აღარ მახსოვს. 877-ზე. დაახლოებით 30 თასი დავიკელი. ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები, დაახლოებით რა. 30 თასი დავიკელი. ავიყვანე ისევ 923 თასზე, გავაჩერე, დავიწყე დღეს, როცა ავედი მე 35000 თასზე, ვთქვი ეს ყველაფერი, რომ 923 თასზე კოლტი ავიყვანე და მის მერე თასებს ვეღარ ვიმატებ მეთქი, პირიქით ვიკლებ, ვთქვი და მაგ ვიდეოში პირობა დავდე, რომ კოლტის აღარ მახსოვს პირობა დავდე თუ არ დავდე, არ მახსოვს. ვთქვი, ანუ ან ვიდეოს გარეთ ვთქვი, ან ვიდეოში ვთქვი, ზუსტად აღარ მახსოვს, რომ კოლტის ავიყვან 1000 თასზე. და როგორც ხედავთ, დღეს ეგ ვიდეო იწერება, ავიყვანე, იგი მყავს 1600 თასზე. მოდი ლიდერბორდებში გადავიდეთ, რატომაც არა და ვნახოთ მე რამდენიმე ადგილზე ვართ საერთოდ და ასევე ძალიან კარგი ამბავი მაქვს, თუ გადავარ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ ვიცი ინტერნეტი ასე ძალიან რატომ იჭედავს. ლობიში რო გამოვდივარ, 92%-ზე ჭედავს მაშინ. აი 92%-ზე ავა და დაახლოებით 1-3 წუთი უნდა მან შესვლას. ანუ სამწუხაროდ ვერ შევდივარ, მაგრამ შემდეგ ვიდეოში გეტყვით თუ მე რამდენი ადგილზე ვართ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი კლანი ვიპოვე. აქ რო დამეხმაროთ შეგეძლებთ მეთქი, მინდოდა რომ კოლტი ამეყვანა, იმიტომ რომ სოლოზე ვეღარ ვქაჩავდი. 925 თასს ვეღარ ვცდებოდი. ანუ ეს კლუბი დაიმახსოვრეთ, აი ბ-ს რაზვალი აწერია და ნახეთ ლოქალში ვართ 78 ადგილას, თუ 73-ზე რა. რაც ძალიან კარგი არის და ძალიან გიჟი პრეზიდენტი ყავს, პრეზიდენტი ამ კლანის ვინც არის, ძალიან კარგი მოთამაშე არის. 93000 თასი არის და ყველა ბრავლერი ხო ყავს საერთოდ და ნახეთ, ანუ თითქმის ყველა ყავს 1000 თასზე რა. თითქმის ყველა, კი არა, ყველა 1000 თასზე ყავს. და მეთქი დამეხმარება მეთქი, შევედი და ნუ სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აქედან ერთი ადამიანი დამეხმარა, მაგრამ ეს პრეზიდენტი არ იყო, ეს იყო სხვა ბრავლერი, ეს სხვა ბრავლერი მეთქი, სხვა მოთამაშე. რავი, ძალიან კარგი არის, კოლტიც ავიყვანე. ჩემი სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ პირველი ხო არის ქროუ მომწონს ყველაზე მეტად. ამ მოთამაშე Brawl Stars-ში ჩემი საყვარელი ბრავლერი ქროუ არის. და რო გითხრათ, ანუ კოლტიც მეორე, მესამე ადგილზე, მეოთხეზე გადის რა. ანუ ბიც ძალიან მიყვარს, კარლიც ძალიან მიყვარს და ძალიან ბიც თამაში მევასება, კარლის თამაშიც მევასება, კოლტიც, სპაიკიც. და ასე თუ ისე ტოპ 5-ში მყავს რა, ეხლა დალაგება არ არის. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. მოგეზავნებათ ეს ვიდეო უეჭველი დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ხილა, ჩემი ვიდეოები არ გამოვადოთ. მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში დროებით.